ტურისტების კან არის დამოკიდებული რამდენი შემოდის ხალხი. ვარაუშავს ისე წელი იყო, იმიტომ რომ ჩვენ მაგდენი იმედიც არ გქონდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გაიხსნა სასტუმრო. აი ეგ არის. აქ 12-13 სასტუმრო მუშაობს. ყველა კუთხიდან შემოდის. 70% რუსეთია და 20% ევროპა არის. რაბათია, ძირითადად აი ეს არის, რაც არის, ხალხი მოდიან, აი რომ დაათვალიერონ ეს ყველაფერი. ო, იმითაც ჩვენს